ვერა განწყობები გაქვთ და რა გაკეთოს გამოვიტანთ ჩვენ ქართველები თუნდაც მაგალითად დაუმატებ ცხოვრებს არომადგენლები დღეს ხას უსვავდნენ რამდენ დაუშვებელი არის სამთავრობო შენობებში შეჭრა რომ ეს ყველგან დაჯადი და მიუღებელი ფაქტი არის და ეს დავინა ფოკუსი ამაზე გასწორდა ასე ვთქვათ გასაგები ყოველს თავის პოლიტიკურ დღეს ეს რიგი აქვს ამის გამო ვერ დავძრახავთ მათ მაგრამ ქართულმა პოლიტიკურმა ელიტამ რაგან ამ სიტყვას რამდენად სწორი დასკვნები გამოიტანა თქვენი აზრით მომხდარის გამო ნუ ტრამპმა არათუ კენჭი საკმაოდ მნიშვნელოვანი ქვა ჩააგდო მსოფლიო პოლიტიკის ტბაში და ეს ტალღები ახლა დიდხანს წავლენ სანამ ყველა ქვეყანა პერიფერიებში მოაღწევენ და შესაბამისად სწორედ ქართული ოცნების დღევანდელი განცხადებები აი ასეთი ქვის ჩაგდებით გამოწეული ტალღის ნაწილია სათავისო დაიჭირეს რომ თურმე სამთავრობო შენობებში შესვლა არ შეიძლება და აქ მთავარი საკითხი რომ ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარება არის როცა პატივს ცემ ხალხის მიერ გამოხატულებას ეს დაავიწყდათ მთავარი საკითხი აქ ზუსტად არის ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარება რადგანაც სენატორმა შაჰინმა ილაპარაკა და ამ თვალსაზრისით ნამდვილად კარგია საქართველოს გაჟღერება სოციალური სისტემების განახლების უნარი რომ საქართველოს გაჟღერება ასეთ ფართო ტრიბუნაზე როცა მსოფლიო უყურებს თავისთავად კარგია რაც კიდევ ერთხელ ის რაშიც ქართულმა ოცნებამ დაგვაზიანა რომ ჩვენ დღეს ეს რეგიდან გავქრით რაღაცნაირად სენატორმა შაჰინმა დაგვაბრუნა მსოფლიო არენაზე რაც თავისთავად კარგია. კარგი არის რაც თქვა, მან თქვა ესეთი რაღაცა რომ მეორე დღეს ჩვენ როცა ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ქრონოლოგია, როცა არჩევნების საღამოს სააკაშვილს გაკეთებული აქვს უკვე განცხადება იმასთან დაკავშირებით რომ უკვე ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ქართული ხალხის ნებას, მხოლოდ მეორე დღეს ხდება სენატორი შაჰინი და სხვა სენატორები პრეზიდენტ სააკაშვილს და ყველასათვის ცნობილი არის რომ ეს აიყო არა ის რასაც ახლა ოცნება ლაპარაკობს რომ დააძალეს თორე არაპირებდა ის ამას ლაპარაკობდნენ ზოგადად ეს ფართოდ გავრცელებული აზრი იყო არამედ ეს იყო ლოგიკური შედეგი რაც 2012 წელს მოხდა საქართველოში ეს იყო 2003 წლის ვარდების რევოლუციის და იმ იდეალების ლოგიკური შედეგი რომ დიახ ხელისუფლება არჩევნების გზით ხალხის გადაწყვეტილებით პერიოდულად უნდა იცვლებოდეს და სასურველია 8 წელიწადში ერთხელ სხვა შორის როცა ვაშინგტონს დაუმთავრდა მეორევა და თხოვდნენ რომ დარჩიო თქვა რომ არანაირი შეზღუდვა ეს ორვადიანი შეზღუდვა არის მეორე მიღებული შესწორება ამერიკის კონსტიტუციაში საერთოდ მას მონარქია გამოცხადებასაც უპირებდა თვითონ ვაშინგტონმა ვაშინგტონმა თქვა საქართველოს სინამდვილეში მაინც ობიექტურები რო ვიყოთ არსებობდა გარკვეული ხელშესახები წინაპირობები საიმისოთ რომ სისტემის მოდერნიზაციის შედეგად მათ შორის აკონსტიტუციულებები და ასე შემდეგ იგივე ადამიანებს ხელისუფლების რეფორმით შეერთა მაგრამ ქართულმა ხალხმა გადაწყვიტა შეშები საკმაოდ დასაბუთებული იყო იმ მომენტში თუმცა ფაქტია ისიც რომ სააკაშვილმა იმავე ღამით მარცხის შესახებ განაცხადა სენატორებთან შეხვედრამდე ხალხის ხელისუფლება აღიარა მაგრამ გადავდოთ გვერდზე 2012 წელი ყველამ ვიცით კახა ბენდუქიძის ცნობილი გამოთქმა და ვართ იმ მდგომარეობაში რაშიც ვართ ხო რა სად არის პრობლემა? პრობლემა არის ის, რომ ჩვენ ყავს აბსოლუტურად ვართ იგივე მდგომარეობაში, ოღონდ იმ მდგომარეობაში, როდესაც ამერიკულმა სისტემამ მართლა იმუშავა სუფთად საარჩევნო დემოკრატიის თვალსაზრისით და ინსტიტუტებმა იმუშავეს და ჩვენ ვართ მდგომარეობაში, როდესაც ინსტიტუტები გვაქვს ან არა გვაქვს, ან გვაქვს ძალიან მყიფე, ან რაც ქონდა ისიც დაინგრა. ხო, სასამართლო სისტემა რა მდგომარეობაშია და ასე შემდეგ. ანუ პრაქტიკულად დღეს ჩვენ ვართ მდგომარეობაში, როდესაც რამაც გაუკეთა ბალანსი იმას, რაც წუხელ ვიხილეთ, ჩვენ ის ბალანსი არა გვაქვს. ამაში მდგომარეობს ჩვენი მდგომარეობის სირთულე და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მხოლოდ მოქალაქეთა აქტიურობა, არა მარტო არჩევნების დღეს, არამედ მთლიანად და მინდა დავამშვიდო ჩვენი საზოგადოება რომ ვერანაირი ივანიშვილის და კობახიძის მუქარა ეხა რომ თითქოს ყველანაირი პროტესტი იქნება აღკვეთილი ამან არ უნდა შეგვაშინოს ჩვენი თავისუფლება გადის ჩვენს აქტიურობაზე ისევე როგორც ამერიკის თავისუფლება მოპოვებული არის დაარსების დღიდან მე-18 საუკუნის ბოლოდან მისი მოქალაქეების აქტიურობა ამიტომ აქტიური მოქალაქე არის გამოსავალი თუმცა რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ დავუბრუნდები ჩაგდებული ქვის ეს ტალღას იგრძნობს ყველა ქვეყანა განსაკუთრებით
ყველა ავტორიტარი ლიდერი შეეცდება ეხლა აი ამ ტალღ ეს ამ ტალღის სათავისოდ ინტერპრეტირებას. ეს უდაო არის და ამერიკაში ბევრი ადამიანი, პირველ რიგში დარწმუნებული ჯო ბაიდენი წუხს, იმიტომ რომ ამერიკის ეფექტურ და ეფექტიან საგარეო პოლიტიკას ჭირდება დემოკრატიების სიმრავლე მთელ ქვეყანაში, მთელ მსოფლიოში და თუ დემოკრატიებს ექნება საფრთხე, მაშინ საფრთხე ექნება იმ მსოფლიო წესრიგს, რომლის სათავეში შეერთებული შტატები. მადლობა, ზურა, ამ ხრივ ბაიდენთან მიმართებაში საკმაოდ არგუმენტირებული დასაბუთებული მოლოდინებია, ტრამპისგან განსხვავებით მის შემთხვევაში თითქმის ზუსტად ვიცით. პროგნოზირებადია მისი პოლიტიკა, სხვა საქმეა ჩვენამდე როგორ მოახცევს ეს, რამდენად ეფექტური იქნება, მაგრამ ის მაინც ვიცით, რომ ეს კაცი პირველ მსხვილ ფორუმს, რასაც ატარებს, ორი დემოკრატიის ფორუმს არქმევს. ასე რომ ჩვენნაირი ქვეყნებისთვის, რომელთაც არც ნავთობი აქვთ და არც რაიმე სხვა ტიპის ისეთი ბუნებრივი სიმდიდრე, რომელთაც ამ ქვეყნის განვითარების ძირითადი ასე ვთქვათ პრობლემები შეიძლება და მოხსნილიყო, ეს არის დემოკრატია, ჩვენთვის ეს არის ჟანგბადიც, ეს არის ბუნებრივი რესურსიც, ადამიანური რესურსის პერსპექტივაც. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ ცვლილებას, რომელიც ბაიდენის გაპრეზიდენტებას მოყვება შტატებისთვისაც და მთელი მსოფლიოსთვისაც.